მოგესალმებით, მე თამუნაუჩიძე ვარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. NDI-ის კვლევის მიხედვით, გამოკითხულთა უმრავლესობა ახალციხის მერის მუშაობით კმაყოფილია. ამავე კვლევის მიხედვით, ხვალრომ არჩევნები იყოს ნაციონალურ მოძრაობას უფრო მეტი მისცემდა ხმას, ვიდრე ქართულ ოცნებას. ამ კვლევას ქვეყანაში ჯერ ადამიანების წამების ამსახველი კადრების გავრცელება, შემდეგ კი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისებთან აქციები მოჰყვა. დღეს ჩვენ NDI-ის კვლევის შედეგებზე და ამ კვლევას მოყოლილ ფაქტებზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი გახლავთ ახალციხის მერის მოადგილე ზაზა თამარაშვილი და ასევე ახალციხის საკრებულოს დეპუტატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან მალხაზ გიქოშვილი. მოგესალმებით ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ვიდრე კვლევის დეტალებზე გადავიდოდეთ, ორივესთან მექნება შეკითხვა, მოდი თქვენგან დავიწყოთ ბატონებო. მაინტერესებს თქვენ თუ ენდობით NDI-ის კვლევის შედეგებს. პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ მოწვევისათვის. არის სხვადასხვა აზრი ამ კვლევებთან დაკავშირებით, მოსახლეობის აზრი გაყოფილია. სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით შეიძლება გქონდეს სხვადასხვა მოსაზრება, თუმცა ამ ბოლო კვლევებთან დაკავშირებით, რაც დაიდო ქალაქის მერის მუშაობაზე, ქალაქის მერის მუშაობასთან დაკავშირებით, ფიქრობ, რომ სავსებით შეიძლება გავიზიაროთ ეს ამბავი და შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არ იყო ჩვენთვის მოულოდნელობა, იმიტომ რომ მართლაც ყოველდღიური მუშაობა ჩვენი მიმართულია იმის გეგმო, ჩვენი მოსახლეობის მხარში დგომა გამოიხატოს სხვადასხვა მიმართულებით და ვფიქრობ, რომ ეს გარკვეულწილად ჩვენი მოსახლეობის განწყობაზეც აისახა და ვფიქრობ, ეს შემდეგ კვლევებშიც რაღაცა თავისი გამოხატულება ხდება. დიახ, მაგრამ კვლევის მეორე ნაწილი, რომელიც ეხება იმას, რომ ხვალრომ არჩევნები იყოს, ნაციონალური მოძრაობა უფრო მეტ ხმას მიიღებდა ვიდრე ქართული ოცნება, ამას ენდობით. ხო, არის, მე მოდი ასე ვთქვათ, რომ სიღრმისეული ანალიზი ამ კვლევისა პირადად მე არ გამიკეთებია, ეს ზოგადად ვიცი ამ კვლევის შედეგები. ახლა რა მეთოდოლოგია ქონდა მას, რა კუთხით იყო დასმული კითხვები, ასე რა პირობებში ხდება და შემდეგ როგორ მოხდა ამის ანალიზი, სიმართლე გითხრათ, მე ამის კვლევა არ ჩამიტარებია და ცოტა ძნელია, რომ ასე სანდოობის ხარისხისზე მე პირადად მე ვისაუბრო. თქვენი პირადი დამოკიდებულება რო გითხრათ ბატონო ზაზა. თუმცა მე მაინც ვთვლი, რომ ახლა იქ იმ კითხვაზე ძალიან ბევრი იყო ადამიანი, რომელმაც თქვა, რომ არ ვიცი ვის ვის ხმას, ამიტომ ვფიქრობ, რომ ის სიტუაცია, რომელზეც ახლა იყო საუბარი, არ არის ესეთი, ვთქვათ, ან საგანგაშოა რაღაც ესეთი. ვფიქრობ, რომ სამომავლოდ. თუმცა ფიქრობთ, რომ რეალობის ამსახველია? ვერ გეტყვით, რა ვიცი, მე ვფიქრობ მაინც, რომ ქართული ოცნება და ეს ხელისუფლება, რომელიც მუშაობს, ახლა შემთხვევით ცოტა ძნელია ეს პოლიტიკური გაცხადებების გაკეთება, მე ზუსტად მინდა გავიგოთ, იმიტომ რომ მერის თანამშრომელი ვარ და ვაგებ პასუხს იმაზე, რასაც რა მერის მუშაობა ქვია და ასე შემდეგ. და მაგრამ როგორც ეს ერთი პიროვნების მოსაზრებიდან გამომდინარე და ჩემი მოსაზრებიდან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ რა ვიცი, მაინც დღევანდელი ვითარება არის ისეთი, რომ ვითარდება ჩვენი ქალაქი, შესაბამისად ვითარდება ჩვენი ქვეყანა და ამის შედეგებს გარკვეულწილად ხედავს ხალხი და საომალოდ ვფიქრობ, უკეთ დაინახოს. უფრო დეტალურად ვისაუბრებთ ამ შედეგებზე, რაც გაკეთდა იმასაც ბატონო ზაზა. თქვენ როგორ ენდობით თუ არა თქვენ ბატონო მალხაზ კვლევის შედეგებს? კი, რა თქმა უნდა, ნუ საერთოდ ხა დიდი შრომაა ჩადებული ეცით ყველა კვლევაში და არ შეიძლება რომ კვლევის ერთ ნაწილს ეთანხმებოდე, მეორე ნაწილს არ ეთანხმები. მე ერთ ნაწილშიც ვეთანხმები და მეორე ნაწილშიც ვეთანხმები და რატო? კი ბატონო. თუნდაც იმიტომ, რომ აი ასე ვთქვა, დღევანდელ მერიას, დღევანდელ მერს მოუწია მუშაობა ძალიან კარგ პირობებში. კარგ პირობებში, იმიტომ რომ ჩვენი ქალაქი დღევანდელ დღეს, აი სხვა ქალაქებთან შედარებით, ინფრასტრუქტურული პროექტები აქვს ხელმძღვანელობაში. ძალიან კარგ მდგომარეობაში ჩაიბარა მერია. ხო, თქვა, ეს არ არის 5 წლის წინანდელი ახალციხე. ანუ ეს იმის ამსახურება, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ კარგ მდგომარეობაში ჩააბარა ქალაქი მის შემდეგ მოსულ ხელისუფლებაში მყოფ პირებს? თავისთავად. თავისთავად, თუნდაც იმიტომ, რომ ვავიღოთ რაღაცა პატარა წინახნის პერიოდი, თუნდაც ავიღოთ აი 5 წლის წინანდელი, 6 წლის წინანდელი ახალციხე, დღევანდელი ახალციხე, ვთქვათ 2012 წლამდე ვდებავს მე ხელმძღვანელობაში, მე ქართულ მოუწნებამ გადაიბარა და ნუ ახლა მე უკვე დაარჩენი. დიახ. რაც არის, ხო, ფაქტურად ძალიან კარგი ახალციხე, ფაქტურად არც არავინ არ იცოდა, ხო, ასე რომ ვთქვათ, და თვითონ ეს რაბაძის ციხეზე, მარტო რაბაძის ციხეზე არ გავაკეთებ დიდაქციენს, იმიტომ რომ ახალციხის აღშენებლობა, მე ასე ვიტყოდი, არ დაწყებულა 2003 წლიდან, ფაქტიურად ახალციხის ძირითადი პროექტების განხორციელება დაიწყო 2010 წლიდან.
Oriatasatsilda, ახალ ხეში დაიწყო ცენტრალური პარკიდან, აი ცენტრალური პარკის გაკეთებიდან და მე მიყვარს. კი ბატონო, რა ჩააბარეთ ერთია ასე ვთქვათ ამჟამინდელ ხელისუფლებას ნაციონალურ მოძრაობა, მაგრამ გიორგი კოპეტის მუშაობა ამ კვლევის შედეგების მიხედვით ფასდება დადებითად და ზოგადად ახალციხე არის მოწინავი ამ კვლევის შედეგები, თუნდაც იგივე ბატონო მახლას ახალციხე არის მიჩნეული ერთ-ერთ უსაფრთხო ქალაქად იმ გამოკითხულ ქალაქებს შორის, ასევე არის მიჩნეული იმ ადგილად, სადაც სასურველია ბავშვის აღზრდა. თქვენ როგორ ფასებთ, აი მოდი კონკრეტულად რომ ვთქვათ, ქალაქის მერის მუშაობას გავიგეთ, რომ თქვენ კარგ მდგომარეობაში ჩააბარეთ ქალაქი, როგორც თქვენ აცხადებთ, მაგრამ ქალაქის მერი როგორ მუშაობს? იმიტომ რომ თქვენ დღეს საკრებულოში ხართ და თქვენ კიდე უფრო უკეთ იცით როგორ მუშაობს გიორგი კოპაძე, დავუშვათ ვიდრე სხვა. კი ბატონო, მაგასაც მოახსენებთ, ხან რაბათი რაბაც აღარ ვიტყვი, ერთ-ერთი აი მე შემიძლია ვთქვა ხელოვნური ტბის კომპლექსთან დაკავშირებული საკითხები. ფაქტურად ეხლა თქვა მომკვდარია, ხო მკვდარია. ეხლა ვერ ვიტყვით, რომ უკვე წელიწად ნახევარია მერია მუშაობს, ფუნქციონირებს, არჩევნების მერე თითქმის გავიდა წელიწად ნახევარი. წელიწად ნახევარი სრულიად საკმარისი დრო არის. საკმარისი კი არა, საკმარისი გაცილებით მეტი დროა იმისათვის, რომ გაკეთებულს გაუგეთო რეაბილიტაცია, ხო ფაქტურად წყალი იყო შესაშვები და ფანტანი იყო შესაშვები. თუმცა მოდი გიორგი კოპაძემდე ტბის საკითხზე ზრუნვა ოლექსანდროშულს ევალებოდა, იმიტომ რომ სწორედ სანდროშულმა ჩაგანაცვლა. შემთხვევით, კი ბატონო, შემთხვევით, ეხლა მე გართულება გიაკოპაძეზე არ აბავს, რა თქმა უნდა, ერთად დავიპაროს. მე პიროვნულს არც არავის არ შევეთები, ხო სწორედ გართულება. ხო არა, ხო არა, გართულებას ახლა ოლექსანდროშვილი დააშრობდა თმას თუ გიაკოპაძე შემთხვევით სულ ერთია. შემთხვევით ის არის დღეს რაც ფაქტია ფაქტიურად, ხო, კი ბატონო, წყალი შევიდა, მაგრამ თლიანად ინფრასტრუქტურა და რაც შეეხება ახლა უსაფრთხო ცხოვრებას ჩვენ ქალაქში და ბავშვების გაზრდისას, ახალციხეს ეს მოყვება ტრადიციულად. ახალციხე ყოველთვის უსაფრთხო ქალაქი იყო. სხვა ქალაქებთან შედარებით. იმიტომ რომ აი მოყოლებული თქვა ძველი პერიოდიდან, როდესაც აწყური ჩაგეტილი იყო და ეს იყო ხო ახალციხეში ფაქტურად, რაც არ უნდა დაგეკარგა, ასე რომ ვთქვა, შენი მეგობარი შევიდა სახლში ამოგიტანდა, ქურდობა, ყაჩაღობა, ეს თერაპია არ ყოფილა, ეს ტრადიციულად მოდის, ხო და აა ყველაფერს უარყოფის, რა თქმა უნდა, არ მოვა, იმიტომ რომ არის ხა ზაზაბაზ ბრძანა, ეხლა უშაოს, მაგრამ მე ერთ-ერთიცაცა ვარ, უარყოფილო, არ უარყოფილო ტემპით, იმიტომ რომ მე სხვა ტემპსა ვარ შეჩვეული უშაობის და უნდა იყოს უშაობის. კი ბატონო, მუშაობს, თუმცა შენელებული ტემპით თქვენი მოსაზრებით. კი ბატონო, ბატონო, მიხედავთ იმის ამ რომ ამ კვლევაში ახალციხე იყო მოწინავე ქალაქი ძალიან ბევრი მიმართულებით. ერთ-ერთი მიმართულება იყო, რაშიც ცუდი შედეგი ჰქონდა წყალი, წყალთან დაკავშირებით არ გკითხავთ, ამას ცალკე გადაცემა მიეძღვნა, უბრალოდ მინდა გკითხოთ სკვერებთან დაკავშირებით. გამოკითხულთა უმრავლესობა არ არის კმაყოფილი ქალაქში მოწყობილი სკვერებით. ამ მიმართულებით განსაკუთრებით პრობლემა არის გამწვანება და სკამების საკითხი. რას გეგმავს ქალაქის მერია აი ამ კონკრეტული მიმართულებით? თუმცა ქალაქში სკვერებიც მოეწყო და მოედნებიც ყოველდღიურად. კი ბატონო, კი. Ну, მინდა ზოგადად თქვა, რომ მრავალი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა მას შემდეგ, რაც მერია შეიქმნა. ამის ჩამოთვლა ძალიან შორს წაგვიყვანს, იმიტომ რომ მარტო წელს განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტებიდან მხოლოდ ქუჩის მოასფალტებას თუ შევეხებით, 10-ზე მეტი ქუჩა მოასფალტა და თითო ქუჩა არა ასეთი მომენტია, რომ მაგალითად რომ ვამბობთ სარზმელის ქუჩა, ეს არის მთელი უბანი, რომ ვამბობთ გოგებაშვილის ქუჩა არის მთელი უბანი, რომ გურამიშვილის ქუჩა არის მთელი უბანი. ამიტომ ძალიან დიდი მასშტაბური ინფრასტრუქტურული სამუშაოები ჩატარდა და მე სიმართლე გითხრათ არც კი მოვილოდი თუ ამდენს შევძლებდით. და რაც შეეხება ასევე ამის პარალელურად სხვადასხვა პროექტები, რასაც ქვია სახლების გადახურვის პროექტები, რასაც ქვია სპორტული მოედნების აღდგენის პრობლემები, მოსაცდელების მშენებლობა, იცით თქვენ 8 სართულიანის წინ შესანიშნავი სკვერი გაკეთდა სულ ახლა ხანს. დიახ და ჩვენ სპორტული მოედანი, მოედნები, დიახ და ასევე მინდა გითხრათ, რომ რაც მართლაც ჩვენთვის პრობლემატურია სკამების დადგმა ჩვენ სკვერებში, ეს პრობლემას მოგვარებულია და უახლოეს ხანში მოგვარებულს რას უწოდებთ? ტენდერი ჩატარებულია, რამდენად ჩემ მე ვიცი, უკვე გამარჯვებული გამოვლენილია და უახლოეს ხანში დაიდგმება სკამების, დაიდგმება ნაგვის ყუთები და ასე შემდეგ. როგორც ვიცით, მერია საკ გარკვეული გეგმაც გამწვანებასთან დაკავშირებით, ამის შესახებ რომ მოგახსენოთ ბატონო. აუცილებლად, ახლა ჩვენ ზოგადად ვართ ძალიან ესეთი ადამიანები, რომლებიც ზოგადად ზრუნავთ, ასე ვთქვათ, ჩვენ ქალაქზე რამე მართულებით, არაერთხელ მოვაწყებთ ჩვენი ინიციატივით, ასეს დასუფთავების აქცია ქვია, გამწვანების აქცია ქვია, იცით თქვენ სვირის გზის მიმდებარე ტერიტორიაზე შარშან დაერგა 3000-ზე მეტი ძირიხე, ასევე ჩვენს ქალაქში და ვფიქრობ და ეს ყველაფერი გაგრძელდება და მე უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ ის მოქმედებები, რაც ასაც
მერია ახორციელებს, არის საკმაოდ მასშტაბური და ეს არ ეხება მხოლოდ ინფრასტრუქტურულ პრობლემებს. როდესაც მოსახლეობის განწყობაზეა საუბარი, ეს არის ასევე ჯანდაცვის მიმართულებით განხორციელებული პროექტები, სოციალური პროექტები, ეს არის განათლების, კულტურის, სპორტის, ტურიზმის მიმართულებით განხორციელებული პრობლემები და მინდა დაგარწმუნოთ, რომ ჩვენი ყველა სამსახური პრაქტიკულად დენია და გმუშაობს იმისთვის, რომ ის საქმიანობა, რაც მას ავალია, კარგად განახორციელოს და ეს რა თქმა უნდა ადგება ქალაქს და მომავალში კიდევ უფრო მეტად წაადგება. კი ბატონო, დიდი მადლობა. ენდიაის მეორე კვლევაზე უნდა გადავიდეთ, რომელიც იყო ბოლო, რომელიც შედარებით ხმაურიანი აღმოჩნდა. თუმცა მოდი ეს ტბასთან დაკავშირებითაც ასე ვიგულისხმოთ. კი ბატონო, გავცეთ პასუხი, რადგან ტბაზე გააკეთა ბატონო ახალ მარცხენდი და შემდეგ გადავიდეთ კვლევის მეორე ნაწილზე. ფიქრობ, რომ ახლა თვითონ კომუნისტების პერიოდში გააკეთა ეს ტბა, გახსოვთ ყველას. და მაშინაც კი ვერ მოხერხდა ის, რასაც ქვია იმ ტბის შენარჩუნება და ასე შემდეგ. შემდეგ მოხდა მისი რეაბილიტაცია და შემდეგ ვფიქრობ, არ იყოს სწორი მიდგომა ის, რომ დაშოთ ამ ტბას ჭირდება მოვლა და ჭირდება ის და სწორედ ჩვენი მერობი, ჩვენი ეს ვთქვათ, მერიაში ყოფნის პერიოდში შევქმნით სპეციალური სამსახური, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ ეს ტბა თავისთავად იყოს კარგ მდგომარეობაში, ფუნქციონირებს. თუმცა სწორედ ამ სამსახურის შექმნას მოყვა ძალიან დიდი პროტესტი და ხმაურიანი საკრებულოს ხდომებიც მახსოვს, მე იგივე ბიუჯეტს რომ ამტკიცებდა ახალციხის. მე ისე ვამბობ, რომ დღეს არის ტბა მოვლილი, რასაც ქვია, მან ჭირდება სისტემატიური მუშაობა, რასაც ქვია, წყლის შემოშვება იმ ტბასთან დაკავშირებით და ამას ახორციელებს ეს სამსახური, ასევე იქ აღდგა, თქვენ კარგად იცით, სკამები, აღდგა განათება, აღდგა შადრევანი და ჩვენ სამომავლოდ გვაქვს დაგეგმილი ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ. სწორედ იმაზე საუბრობს ბატონი მალხაზი, რომ ის რაც იყო ბატონი გიას დაპირება, ქალაქის მერის ბატონი გიორგის დაპირება, ისინი ტემპში ვერ მოხერხდა და თუნდაც სეზონი ისე დასრულდა, რომ ძალიან ბევრი იმ დაპირებებიდან ამაზე გააკეთა აქცენტი ბატონმა მალხაზმა. არა, მე უბრალოდ ვიტყოდი იმას, რომ ყოველდღიურად კეთდება რაღაცა, მე მართლაც ყოფილი ვარ ამ ტემპით და მოსახლეობა ხედავს ახლა უამრავი ადამიანი მიდის იქ და უშოთ სავარჯიშოდ და დასასვენებლად და ასე შემდეგ და მომავალში კიდევ შეიქმნება ძალიან კარგი პირობები იმისთვის, რომ მართლაც თითოეული ჩვენგანისათვის სამაყო იყოს ეს კომპლექსი და ერთი შესანიშნავი ადგილი ქონდეს კიდევ ჩვენს ქალაქში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ენდიაის კვლევის ძალიან მოკლედ თუ შეიძლება თორე ვეღარ ჩავეტევით. ხო, ზუსტად მე ტემპი რა ხავ თქვი, მე კიდე უბრალოდ მე გაკეთებულსაც კარგად ხედავ და გასაკეთებელსაც კარგად ხედავ რა, აი ტემპი რასაც შეეხება. არ ჭირდებოდა წელიწად ნახევარ 9 აპრილის სკვერში თქვათ 10 სკამის ჩადგმას, ხო? 64000 გამოიყო აგვისტოს თვეში ტბის სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის. როგორც იყო იგივე სიტუაციაში, ახლა თმაზე არის ყოველდღიური. თუმცა ეს ბიუჯეტი უფრო მოგვიანებით დამტკიცდა. ხო, ახლა ამას ჭირდებოდა ცვლილებები. ეს ჩვენ მრავალი მიმართულებით ვახორციელებთ საქმიანობას. ამიტომ მე ისევ ახლა რო დავიწყო საუშოთ სპორტის მიმართულებით რა გაკეთდა, მე რო დავიწყო განათლების მიმართულებით რა გაკეთდა, მე რო დავიწყო დაუშოთ იგივე ტურიზმის მიმართულებით რა გაკეთდა. ეს არის მრავალმხრივი, ასე ვთქვათ, საქმიანობა და მე ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი ტემპი არის საკმარისი და საკმარისზე მეტი. კი ბატონო. რა ვიცი, ახლა ჩემი მოსაზრება ასეთი და და ასე რომ ფიქრობს მოსახლეობის უმრავლესობა, სწორედ ჩემი აზრით ამ კვლევებში სწორედ ეს მოსახლეობის განწყობა, ამიტომ აი სახას. კი ბატონო, დიდი მადლობა. ენდიაის კვლევის მეორე ნაწილზე უნდა გადავიდეთ, რომლის მიხედვითაც ხვალ რომ არჩევნები იყოს, ნაციონალურ მოძრაობას უფრო მეტი ადამიანი დაუჭერდა მხარს ვიდრე ქართულ ოცნებას. ბატონო მალხაზ, როგორ ფიქრობთ თქვენ ამ კვლევის, აი ამ კვლევის მეორე ნაწილს მოყვა წამების სამსახველი კადრების გავრცელება, ასევე ამას მოყვა უკვე შემდეგ ნაციონალური მოძრაობის ფისებზე ზოგიერთ ქალაქში თავდასხმაც კი, ასევე შეურაცხმყოფელი წარწერები. როგორ ფიქრობთ, ხომ არ არის ეს ხელისუფლების მართული, ხომ არ ურევია ამაში ხელისუფლების ხელი? მან ფაქტიურად აი თუ იგითო მეორე აზრი არც არსებობს. ეს არის ხელისუფლების მართული, თუნდაც იმიტომ რომ ინდიის კვლევების გამოქვეყნების შემდეგ აი ფაქტიურად მეორე დღესვე თუ იმ დღეს აღარ მახსოვს დაიდო ის საშინელი კადრები რაც დაიდო და ამ კადრებს მოყვა მე ნაციონალურ მოძრაობას ფაქტურად 10-ვე ქალაქში რეგიონალური ოფისების დარბევა. კი ბატონო. პირველად მოხდა ამ კარებების საჭედება და მე ერთ რაღაცა ვერ წარმოვიდგენია რა, თავრობა ამ კუთხით, აი ნუ არ გაუგონარი ის არის ხო, რომ როგორ შეიძლება თავრობამ ოპოზიციას აუჭედოს კარები. მე გამიგია რომ ოპოზიციამ თავრობას აუჭედოს კარები. აი წადი, წავიდა და დადგა ოპოზიციის იქით, მაშინ ქვეყნა უნდა წავიდეს. ხო, სხვა გამოსავალს მე ვერ ვხედავ, მაგრამ ეს რომ მართული იყო ხელისუფლების მხრიდან,
მე ხა ვერ ვიტყვი ადგილობრივ ხელისუფლებაზე, იმიტომ რომ ეს ცენტრალიზებულად იყო ყველგან იგივე, კალიგრაფიაც კი არ შეუცვლიათ. ეხლა ამ საკითხთან დაკავშირებით მე ერთადერთი თქვათ ქალაქის მერთა რაზე მექნებოდა, თქვათ ასე რომ თქვათ საგმედური თუ არას გამოხატავდი, ხო, რომ როცა თქვათ ქალაქის მერი ა ყველაფერზე შენაგი შენ მოსახლეობაში შენაგი პასუხს. კი ბატონო, შეიძლება რაღაც ფუნქცია იქ სამართალდამცავისა, შეიძლება რაღაცა არის, მაგრამ შეხარ ქალაქის მერი, ამიტომ ყველაფერში უნდა ჩაერიო, რაც იქნება თუ რაც არ იქნება. უკეთრავთ, ქალაქის მერი ამას უწოდებს ჯანსაღ პროტესტს. სამხრეთის კარიბჭესთან სწორედ ასეთი კომენტარი გააკეთა ამ იმდინარე ფაქტებთან დაკავშირებით, ბატონო. აი, რა თქვია, ჯანსაღი, ესე იგი, რომ ხელისუფლებამ ოპოზიციას კარებია უჭედოს და ეს არის ჯანსაღი პროცესი, თქვა, ნუ მე არ ვიცი. დიახ, თუმცა ხელისუფლება უარყოფს, რომ ეს რომ ამ მომხდართან რაიმე კავშირშია, რომ თუმეტეს რა ასე ვთქვა, მათ უკან რომ ხელისუფლება იდგეს, ამას ხელისუფლება კატეგორიულად უარყოფს. ეს რა თქმა უნდა, ხელისუფლება უარყოფს, მაგრამ თვალის გახელოს არ უნდა რა, უბრალოდ პატარა ანალიზი უნდა მოხდეს და კი ბატონო, ბატონი ზაზას მოსაზრება მოვიცნოთ, ჯანსაღი პროტესტი უწოდა ამ ყველაფერს ქალაქის მერმა. ბატონო ზაზა, თქვენი დამოკიდებულება როგორია? თქვენ როგორ აფასებთ იმას, რომ მოხდა თავდასხმა საქართველოს ძალიან ბევრ ქალაქში ნაციონალური მოძრაობის? ნუ ზოგადად ხო მერია ემიჯნება ამ პროცესებს, ხო რა, თუ დამხმარე ამას ლაპარაკი, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებსაც ზოგადად აქვთ თავში გარკული პოზიცია, გარკული დამოკიდებულება და ისინი გამოხატავენ ამ პოზიციას. თუნდაც გამოხატვის ფორმა რამდენად მისაღებია თქვენთვის? ხო, ეს სხვადასხვა საკითხია, ეგემონების საკითხია და ვის როგორ მოსწონს ასე თქვა მათი პროტესტის ფორმა და ასე შემდეგ. მაგრამ ახლა აქ თუ ეს ჯდება კანონის ფარგლებში, ნუ რა თქმა უნდა ასე და თუ არ ჯდება ეს კანონის ფარგლებში, რა საკურელი არსებობს შესაბამისი სტრუქტურები, რომელმაც თავისი კომპეტენციის ფარგლებში უნდა იმოქმედონ. ეს არის ელემენტარული მომენტი. კი ბატონო. ბატონო ზაზა, გასაგებია რომ მერია ემიჯნება ამ ყოლა ფერს, თუმცა როგორც საკრებულოს ხდომაზე გახმაურდა, ქალაქის რწმუნებულის შვილი იყო ერთ-ერთი ამ საპროტესტო აქციის მონაწილე. ამ შემთხვევაში ხომ არ გაგიჭირდებათ თქვენ მერიას იმის მტკიცება, რომ ზოგადად ადგილობრივი თვითმმართველობა და მით უფრო მერია ემიჯნება ამ პროცესებს? ეს ვერ ხედავ ვერანაირ კავშირს, იმიტომ რომ ხო ადამიანები ზოგადად ხსოვს, ყველა ახალგაზრდა იქნება თუ დასრული, ყველა თავისი მოსაზრება აქვს და იქცევა ისე, როგორც თვითონ თვლის საჭიროდ. მე ისე ვამბობ ჩემს მოსაზრებას, რომ ჩვენი თითოეული თანამშრომელი, ასე ვთქვათ, ჩვენი ასე ვთქვათ ორგანიზაცია, რასაც მერია ქვია, ბუნებრივია, რომ ამგვარ პროცესებში მონაწილეობას არიღებს. კი ბატონო, მადლობა. ბატონო მალხაზ, გარდა იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობის ოფისებთან იმართება აქციები ეს დღეები, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული ხმაურია რუსთავიორის ირგვლივაც და თბილისში წმიმდინარეობს აქციები რუსთავიორთან დაკავშირებით. აი, სწორედ ამ ფონზე არაერთი განცხადება კეთდება სამოქალაქო დაპირისპირების საფრთხესთან დაკავშირებით. თქვენ როგორ ფიქრობთ, ხომ არ გვიდგას დღეს ქვეყანაში რეალურად ეს საფრთხე? ფაქტიურად მე ვიტყოდი, რომ დგას ეს საფრთხე და ეს გამომდინარე საიდან არის? თუნდაც დღევანდელ პრემიერ-მინისტრის გამოსვლას თუ მოუსმინეთ, პრემიერ-მინისტრი ფაქტიურად იმას, რაც მოხდა ორი დღის წინ და გუშინ დღესაც რაც მოხდა, ფაქტიურად ახალისებდა პრემიერ-მინისტრი ამას და იწონებდა, იმიტომ რომ ამბობდა, რომ კიდევ კარგად ითმეს ხალხი, ის უნდა გაუკეთო, რაც ამათმა გაუკეთეს ხალხს. ხო, ეს არის პრემიერ-მინისტრის წახალისება. არა, ის უნდა გაუკეთოს, არა, მადლობა თქვან, რომ ის არ გაუკეთეს, რაც ამათმა გაუკეთეს. აი, მადლობა თქვას, მაშინ რაღაში გჭირდება ჩვენ სახელმწიფო. დავდგებით მაშინ, ოცნება აქეთ ხარეს, დავდგეთ რაციონალური მოძრაობა აქეთ ხარეს და დავეჭახოთ ეს სახელმწიფო ის უსა რომ დაარეგულიროს ხო სიტუაცია და არ უნდა შექმნას ამხელა აჟიოტაჟი. როგორ ფიქრობთ ამ დაჯახების საფრთხე თუ დგას დღეს, ბატონო მალხაზ? დგას ფაქტიურად. ეხლა აი გუშინ წინ რა ფაქტიც მოხდა, ჩვენ ოფისიდან გასულები ვიყავით, ხო? ნუ ეხლა ოფისში მოგივარდეს, ვიღაც ეს თავმოყარეობის საკითხია და მე ახლა ადგილობრივ ხელისუფლებაზე არ ვაქვს ლაპარაკი, ეს ცენტრალურ ხელისუფლებაზეა და ეს არის, ნუ გამოდიან, დედა ოჯახის წევრი არ არის, შვილი ოჯახის წევრი არ არის, ცოლმა უნდა შეათანხმოს რა უნდა გითხრას თუ რა უნდა თქვას, მე ეგ საერთოდ პოზიცია ვერ გავიგე ამათი და ერთ მოგივარდეს ოფისში ვიღაცა და ძალიან უშველი სიტყვებით დედა გაგინოს, ისეთი რაღაცა მოგმართოს და ნუ ადამიანი ხარ ხო, გამოხვალ მდგომარეობიდან და შეიძლება ხელჩართული ისის და აი მე ამის წინააღმდეგი ვარ, არ უნდა იყოს ადამიანებს შორის ხელჩართული ეს ცივილიზებული ფორმით. კი ბატონო, მომწენ თამე რაზე წკება გული ახლა, აი რო ყოფილიყვნენ ახალციხელები, ახალციხე, ხა ეგ მე ვთქვი საგრაბულოს ხდომაზე, რომ ერთ-ერთი რწმუნებული აცილებდა თავის შვილს
შვილს, აგერ კუთხიდან, მაგის ჩანაწერი გვაქვს და ხვალვე გაჩვენებ, უბრალოდ ჩანაწერი გვაქვს, ეს წირო ბანკი არის, გუბერნიის ბანკი, მაგედან არის გადაღებული, ეს უბრალოდ არ მინდა ახლა, ეს გადაგზავნილია, აი პირადად შენ გაჩვენებ, რომ დაგარწმუნდე, უბრალოდ ბაგაში. ძალიან მეჭუბა, კი ბახ, კარგი. ხო, არ გაჩვენებ რა. კი ბატონო, თქვენ თუ ხედავთ ამ საფრთხეებს დღეს ქვეყანაში, ბატონო, რა შეიძლება იმ მოვლენებს, ასე ვთქვათ, რუსთავი ორთან დაკავშირებით, ჩემ ორთან დაკავშირებით, იგივე ნაციონალური მდგომარეობისა და საერთო ფონში საერთო დამოკიდებულება ჩემი ახლა ასეთია, რომ დღეს ქვეყანაში არის სიტყვის თავისუფლება. Да, მომავალშიც ეს გარანტირებულია და ეს იქნება აუცილებლად. Да, ეს პროცესები და უშოთ რაც მიმდინარეობს, არის გარკვეული სამართლებრივი პროცესები, გარკვეული სხვა პროცესები. Ეს ინციდენტები, რასაც თქვენ ბძანეთ, ახლა ჩვენ ზოგადად ქართველები ახლა ემოციური ხალხი ვართ და ესე ლოკალურ გარკვეულ ამგვარ დამოკიდებულებებს შეიძლება მოხდეს, მე არ გამოურიცხავ, თუმცა ამაში ისევ ამბობ, წახალისება არ იქნება ჩვენი მხრიდან, რა თქმა უნდა, თუმცა გლობალური სიტუაციიდან გამომდინარე, არ ამგონია, რომ ეს რაღაცა მასშტაბურ რაღაცა გარკვეულ დაპირისპირებაში გადაიზარდეს. დიახ, თუმცა თქვენ ამბობთ, რომ ქვეყანაში არის სიტყვის თავისუფლება, თუ სიტყვის თავისუფლება გვაქვს ნაციონალური მოძრაობის ოფისებთან აქციების გამართვისას, იგივე რუსთავი 2-ის გარშემო განვითარებული მოვლენები ამ სიტყვის თავისუფლების ცოტა კითხვის ნიშნის ქეშ ხომ არ აყენებს ქვეყანაში? არ ამგონია, იმიტომ რომ ეს არის წმინდა, როგორც თქვით, სამართლებრივი საკითხი. ისევე, როგორც იმედის დარბევამ დააყენა წინა ხელისუფლების დროს ნაციონალური მოძრაობის დარბევა სხვა სხვა ფორმა იყო და სხვა დამოკიდებულება იყო და აქ არის თავისი მიზანი მეტნაკლებად იყო, არის ერთი და იგივე. არა, მესაკუთრე ითხოვს იმას, რომ დაუბრუნდეს თავის ქონება მას, რა ვიცი ახლა. ამაში და ამდენი ხანი რატომ არ ითხოვდა ამას? არის, მე ვერ გიქრათ, ახლა მე როგორ გიპასუხოთ მის მაგით? კი ბატონო, კარგით. თანაც ერთწუთით, აი უბრალოდ აი რახან რუსთავი 2-ზე დადგა საკითხი, ხო? აი ეს კადრები რო გამოდის, თუ სამ წელიწადში ერთხელ გამოდო თავიდან იყო, რა კადრებითაც მოვიდნენ. წამების კადრებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, გაუმართლებელი კი არა, საშინელებაა, ხო? თუმცა ეს კადრები სწორედ თქვენი ხელისუფლების დროს გადაღებულია, ბატონო მახსოვს? არავინ არ იცის, როგორ არის გადაღებული, იმიტომ რომ დიდ ფულს შეუძლია ესეთი სცენები გადაიღოს და ესეთი ის გადაიღოს, რომ ეგ კაცმა თქვენ გამოვიცხავთ, რომ ეს თქვენი ხელისუფლების დროს არის გადაღებული? არაფერს არ გამოვიცხავთ, აი მინდა ვთქვა ზუსტად რა. სამი წელი გავიდა, ხო? ეხლა კიდე რაზე მოიყარა, თქვა ქართულ ხალხმა უცნება, ხო? რო სამართლიანობა უნდა აღდგენილიყო. სამართლიანობის აღდგენა, ეს მე თუ მკითხავთ, ხალხი არ ფიქრობდა იმას, რომ ტელევიზიაში ხალვაში საიქნება თუ ძმები, რა ვიცი, მაგას არ ჩემს არ აქვს, მე თუ მკითხავთ, არსებითი მნიშვნელობა ვის საკუთრება. ქართულ ხალხმა მოიყარა უცნობა ხელისუფლებაში იმისაც, რომ თქვა იგივე ეს დანაშაულები, რაც ხდებოდა და ხალხის წაემბის ფაქტი, აბსოლუტურად ყველაფერი უდევთ, ხო? ფირია, ვიციარ, ვინაცამა, ვინაცამეს, ის დასაჯე ეს ხალხი და დაამთავრე, რასაჩუბებ ამდენი ხარი ხალხს, რაზე კიდევ ერთ. ეხო შენ მაგაზე თუ გამო ადამიანი, ხო? აი სწორედ ამ კადრებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ ორივეს. აი თუნდაც ბატონაცაც თქვენ როგორ ფიქრობთ, თუ ამ წამების ამსახველი კადრების გავრცელებაში დავუშვათ, არ ურევია ხელისუფლების ხელი და ეს არ არის ხელისუფლების თუნდაც ნება? შესაძლებელი იქნება, რომ ასეთი კადრები მოედნებზია ჩვენ? თქვენ როგორ ფიქრობთ? ნება მომეც ცით, მე ესეთი ვარ მერის თანამშრომელი, მერის მოდი. კი ბატონო. და მე ვაგე პოლიტიკური თანამდებობა გიკავიათ, მე ვაგე პოლიტიკური საკითხებზე გეკითხებით. არა, ამბობი იმას, რომ ესეთი რასაც პოლიტიკა ქვია, მე არც ერთი პარტიის წევრი არ გახლავართ. კი ბატონო. და ამდენად მე ვაგე ხელისუფლების სათავეში ბრძანდებით ადგილობრივი გარკვეული პოზიციები, მაგრამ არ თulis საჭიროდ რომ რაღაცა პოლიტიკურ დებატებში შევიდე რაღაც გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით. ამიტომ მე ის ამბობ იმას, რომ დავუშვათ ის, რასაც ჩვენი დღევანდელი რეალობა ქვია. ჩვენ ქალაქთან დამოკიდებულებაში. ეს არის ის, რომ დავუშვათ, ვითარდება ქალაქი, მნიშვნელოვანი საქმეები კეთდება და იგივე პროცესები მიმდინარეობს ჩვენი ქვეყნის მასშტაბით. ეს არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ხო და ასე ვცხოვრობდი მე მანამ, სანამ მერიაში დავიწყებდი მუშაობას, შემსახურობდი ჩემ ქალაქს და ჩემ ქვეყანას და ასევე ვაკეთებ აქ და ასე არის ყველა ის ადამიანი, რომელიც ჩვენს გარშემო მუშაობს მერიაში და რომელიც დაუღალავში რომ შედეგია, რომ აი სწორედ ის შედეგები, რომელსაც თქვენ ბრძანეთ, არის საქართველოსში საუკეთესო NDI-ის კლუბის შედეგებს გულისხმობთ, ხო? ხო, შედეგები საქართველოში არის საუკეთესო, ასე ვთქვათ, ხალხის განწყობის კუთხით.
კი ბატონო, ბატონსაც ეს არ სურს მოკლედ ამ წამების ამსახულ კადრებთან დაკავშირებით კომენტარის გაკეთება, თუმცა თქვენი მოსაზრებაც გვაინტერესებს ბატონო, ახლა როგორ ფიქრობთ, თუ დავუშვათ მწვანე შუქს არ უნთებს ხელისუფლება ამ კადრების გავრცელებას, გაბედავს კი ვინმე რომ მოედანზე საჯაროთა ჩვენოს ეს კადრები, რომელსაც იქ დიდებიც უყურებენ, პატარებიც უყურებენ? რა თქმა უნდა, ვერ გაბედავს და სხვა შორის როდის გუშინდა დო გურიის გუბერნატორმა, ხო კიდე რაღაც ის ტელევიზიით იყო, ეს კად აი როგორ შეიძლება სახელმწიფო არ უწყობდეს ხელს თბილისში სამადგილზე იყო ფაქტიურად გამოტანილი ეს ჩვენება, ზუგდიდში მერე იყო გასული და თვითონ მერმა გააკეთა კომენტარი. აი სახელმწიფო რა არის ხო? სახელმწიფო ვინ არის? სახელმწიფო ხო? სახელმწიფო ხო არ არის რაღაცა ერთი ადამიანი, არ რაღაც ადამიანების ჯგუფია, ეი გუნდია, ხო? აი მერე ვინ არის? სახელმწიფო არ არის მერე, თქვა ასე რომ თქვა. მერე რო ზუგდიდის მერე იგივე ჩვენი ახალციხის მერე ვინ არის, ხო? ასე რომ თქვა. რა თქმა უნდა, ხალხის არჩეულია და ეს არის სახელმწიფო. ეს აბა გაებედა თქვა ნაციონალებს და ეგეთი რაღაცა გაეკეთებიათ. ან თუნდაც რომელიღაცა ოფისისთვის, ეხლა ჩვენ რომ მივიდეთ და რომელიმე ოფის თქვა თან საგებავი შევასხათ და რა დროცა რა იყოს და არწმუნებული ვარ უკვე კარგი ხდის დაჭერილი იქნებოდა. თუმცა თქვენ რა უფრო დანაშაულად მიგაჩნიათ ამ კადრების ჩვენება თუ გადაღება ბატონო მახას? ჩადენაც, გადაღებაც და ამის ტრიალის თუნდაც, იმიტომ რომ ეს ხო ფსიქიკას პოვს ადამიანის რა. ჯერ აი მე და დარწმუნებულია ზასაც კი ნებისმიერი ხო ვიცარ უნდა უყუროს ამ საშინელებაა ხო ამის უყურება კი არა აი აზელაბარაკი. იმიტომ რომ რა გამკეთებელი ვინც არის? ვინც არის აბსოლუტურად მნიშვნელობა არ აქვს, შეიძლება ნაციონალი იქნება თუ ოცნება იქნება თუ რომელი პარტიის წევრი. სამი წელი დრო ქონდა შედალოცულო იცი ვინ არის და საჯე ბედუკაძე ფაქტურად ეგ კადრები გადაიღო ბედუკაძე და გამოიტანა ბედუკაძე ხო? და დღეს ნომერ პირველი პიროვნება. ანუ საგაძლევთ ბატონო მალხაზ რომ აი რომ ხოლოდ ბედუკაძემ გადაიღო. არა, ხოლოდ არა. არა, იქ იყო დავრაშავი და ჯგუფი იყო ხო? არა, ერთი კაცი მაგას ვერც გააკეთებ და ვერც გამოიტანა. თუმცა რა მნიშვნელობა აქვს ვინ გადაიღო, ეს სწორედ იმ ხელისუფლების რომელიც ხდებოდა ბატონო დამიფაროს. რა დიზგინდა იყოს დაისაჯა ის ხელისუფლება და იმ ხელისუფლების ის წევრები, ვინც ამას ჩადიოდნენ. აი და და უნდა დაუმტკიცო ფაქტიურად ხო თორემ მე აი თქვენ ხართ ახლა ჟურნალისტი და კარგად იცით რომ ახლა თუ გადაჭდია რაღაცა რესურსი ფულის მხრიდან არის ესეთ ფილმს გადაიღებ და ესეთ კადრებს გადაიღებ რომ არ ვიცი ახლა მაგაზე მაგრამ თუ ჩაიდინა თუ ჩაიდინა დაისაჯოს და ვინც გინდა იყოს აბსოლუტურად რა ჩემთვის არ აქვს ამას მნიშვნელობა ჩემთვის ახლა სულ მაგას ვაუბრთ ხოლმე როცა ვიგრევებით ახლა ზაზა ახლა ხო გუშტელი ჩემი მეგობარი არ არის და რაღაც დღევანდელი და ზაზა ჩემი მეგობარია და იქნება მეგობრად დარჩა მე რა მოხდა რომ თქვა რაღაც სხვა სხვა პოზიციებზე დგავარ დღეს და ანუ ეს არაფერს არ ნიშნავს რა ეს არის ხო მაგრამ მე ყოველთვის მითქვია რა ჩვენ ქართველებს გვაქვს ერთი პარტია და ეს ერთი დიდი პარტია არის ჩვენი ქვეყანა და ჩვენი საქმე არ უნდა მოვსპოთ ერთმანეთ არ უნდა გავაკეთოთ ესეთი რაღაცა რა ვის გააკეთა უნდა დაისაჯოს ისე რომ მეორემ აღარ გაბედოს რა ეგეთი რაღაცა არც მოუძეს ფიქრში კი ბატონო, აი ნელ-ნელა ჩვენი გადაცემის დრო იწურება ბოლოსკენ უნდა წავიდეთ. ბატონო ზაზა, დაანონსებული მეოთხე წელი რომ უნდა ყოფილიყო ყველაზე უფრო უკეთესი ამ ხელისუფლების შემთხვევაში, რაღაცნაირად ხდება ისე რომ ამ ხელისუფლების რეიტინგი იწევს. ამას გვიჩვენებს კვლევებიც მედიაში გავრცელებული მასალების და ასე შემდეგ. რატომ თქვენი აზრით? ხო, ნუ ხა ისე ვამბობთ, რომ ეს კვლევების შედეგებზე სანდოობაზე ნუ კიდე შეიძლება საუბარი, მაგრამ მოდი დავუშვათ და ასეა. კი ბატონო. ხო, აი მე ვფიქრობ მაინც რომ ეს მომენტი, რასაც ქვია საერთო გლობალური პროცესები და რასაც დოლარის დევალვაცია ქვია, ამან ძალიან იმოქმედა, ასე ვთქვათ, ჩვენს ქვეყანაზე ზოგადად. თუმცა ესეც უნდა ვთქვათ, რომ ეროვნული ვალუტის დევალვაცია სხვა ქვეყნებში უფრო მეტად მოხდა, დაუშვათ თურქეთში, აზერბაიჯანში, რუსეთში და ასე შემდეგ. აი ესეც ხო ესეთი მომენტია. მაგრამ ერთი მინდა გითხრათ, ასევე რომ ასევე მეორე მომენტია, რომ ის საქმიანობა, რომელსაც მეორე დაუშვათ შეიძლება მიზეზი იყოს ის, ძალიან დიდი მოლოდინი ქონდა ხალხს, რომ ძალიან უცბად შეიცვლებოდა ქვეყანა და უცბად ასე ვთქვათ ამგვარი რამ მოხდებოდა. და მესამე მომენტი დავუშვათ, ბევრი რამ რაც კეთდება დავუშვათ დღეს, ალბათ უფრო მეტი მუშაობა გმართებს ის იმისა, რომ ჩვენ მივიტანოთ ხალხამდე. აი მაგალითად დღეს მაგალითად მიმდინარეობს ჩემპიონატი ფრენბურთში. უამ არ არსებობს ფაქტიურად ძირითადი სახეობების სპორტისა, რომელშიც შეჯიბრებები არ ჩატარდა დღევანდელი წლების განმავლობაში. თუ ჩვენ ქალაქის იმას ვსაუბრობთ, დავიწყოთ, რომ დაიწყო წლევანდელი წელი იმით, რომ ქართული თეატრის დღე საქართველოს მასშტაბით ახალციხეში აღინიშნა. უნდა თქვათ ის, რომ ამ ყველაფერს პიარი არ უკეთდება. ტენი აზრით ამას გულისხმობ, რომ რეალურად საქმე კეთდება, მაგრამ პიარი არ ვერა. ბევრი რამე კეთდება. დიახ და უბრალოდ იცით რა, ხალხი ბევრ რამეს ხედავს.
ვერამეს ხედავს, თუმცა ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა, ხალხი არის ის იმ სიტუაციაში, რომ კიდე უფრო მეტი უნდა და ვფიქრობ, რომ იმ ჩვენი ყოველდღიური მუშაობით კიდე უფრო მეც გავაკეთებთ, რა თქმა უნდა, რაც ჩვენზეა დამოკიდებული და ასევე ვიდა თქვა, რომ ის უამრავი, ასე ვთქვათ, პროგრამები, ის უამრავი, ასე ვთქვათ, მიმართულებები, რომელიც ჩვენთან არის, ალბათ ჩვენ მოგვეცემა წლის ბოლოსკენ მივდივართ, გარკვეული შემაჯამებელი, ასე ვთქვათ, ანალიზი გავაკეთოთ თუ თანხის კუთხით, თანხობრივად და უშუალოდ სხვადასხვა მიმართულებებით რა დაიხარჯა და უშუალოდ იგივე ჯანდაცვის მიმართულებებით რა ხელა პროგრამები ხორციელდება, რა პროგრამები დაემატა აგერ უახლოეს ხანში კიდევ ეს საოპერაციო ხარჯები იქნება, კვლევის ხარჯები იქნება სხვადასხვა მიმართულებით, რომელსაც გვერდში უდგევართ ჩვენ მოსახლეობას, ასევე უამრავი სხვა მიმართულებები, მედიკამენტები გარკვეულ კატეგორია ადამიანებს, ასე ვთქვათ, უფინანსებს მერია და დღეს მაგალითად რო წამოვედი, ხუთი ადამიანი იყო, რომელიც ასე ვთქვათ, ითხოვდა დახმარებას ჯანმრთელობის დაცვის კუთხით. ეს არის ყოველდღიური მუშაობა და ალბათ მეურო სურვილი მექნება ის იმისა, რომ დაუშვათ მოგვეცემა საშუალება თქვენი საშუალებით, ასევე სხვა საშუალებებით, რომ ის მუშაობა, რომელსაც ეწევათ, უშ თუნდაც ჩვენი მერია, ეს უფრო მეტად გავაცნოთ ხალხს. კი ბატონო, აი ბატონი ზაზა იმედოვნებს, რომ აი ამ მუშაობის შესახებ თუ მოსახლეობამდე კიდევ უფრო უკეთ მიიტანენ, ასე ვთქვათ, ხმას აქვს მოლოდინი, რომ თუნდაც იგივე აიწევს ქართული ოცნების რეიტინგი, თუმცა წინ გოლოდება სამი საარჩევნო წელი. ეს ბოლო კითხვა, რომელიც უნდა დაგისვათ დღეს ორივეს, თქვენ რა მოლოდინი გაქვთ აი მომავალ არჩევნებთან დაკავშირებით, ბატონო მალხას? Ну, პირველში ბატონ ზაზაზე ვიტყვი, ბატონი ზაზა ახლა არის კარგი ხელოვანი და კარგი ადამიანია. მე თუ გითხავ ზაზას ადგილი ხელოვნებაშია და ამ გაცვა ისახებულა თუცას. არა, რატომაც არა, მე არ ვაბო პირიქით. კი ბატონო. არ არის ხელოვნების, ამ გადასახედიდან ხელოვნების კუთხიდან ბევრ ამას ვაკეთებ. მოგეცემ ამას. თუ რაღაცა აი კიდევ იმედი მეძლება, რომ რაღაცა გაკეთდება, ზაზასნაირი რამოდენიმე კადრი რო არის მერიაში, ზუსტად აქედან გამომდინარე კიდევ მიჩნდება რაღაცის. აი ამ ერთ წელში უკვე მომავალი წელი საარჩევნო წელი, აი ამ ერთ წელში როგორ ფიქრობთ, რა როგორ შეიცვლება, თქვენ რა მოლოდინი გაქვთ, იმიტომ რომ მომავალ წელს არჩევნებია და ამის შემდგომ კიდე ორი მომავალი წელი ისევ საარჩევნო წელია ქვეყანაში. აი რა შეეხება ბატონ ბიძინას შეპირებას პირველ წელთან, მეორე წელთან, მესამე წელთან და საუკეთესო მეოთხე წელთან, ну фактурად ისე წავიდა, რომ ყველაფერი უკან და უკან წავიდა რა. თუ შევხედავთ, მე საერთოდ ყოველთვის მთავრობის მუშაობაში პრინციპულად მიმაჩნია გუნდურობა, უნდა იყოს ერთი გუნდი და პროფესიონალების გუნდი. არ არის ეს გუნდურობა ამჟამინდელ ხელისუფლებაში. არც კომპეტენტურობა, არც გუნდურობა. ფინანსთა მინისტრი გამოდის რა რამდენი ხანია, ვიცი, შარშა ნოემბრიდან და მოყოლებული სულება ეს და შოკუნებია და 1.65-დან ლარი დოლართან მიმართებაში ავიდა 1.45-ზე, ხო, 50-ზეც იყო და 40-ზე ვთქვათ რა, 40-ზე ავიდა და ეს თუ შოკუნებია, აბა გადავხედოთ იმ ადამიანებს, ვისაც დოლარში აქვს ცესკი გამოტანილი და რა სწორდა 2008 წელს ჩვენ სახში ქონდა ომი, ჩვენ რუსეთი თან გაჩაგებულები ქონდა 2008 წელს და 2008 წელს არ გაქცეულა ლარი დოლართან მიმართებაში ასე, ხო? Ну, ახლა დღეს რაღაცა რომ მიდის ხოლმე, კაბათი იმას ამბობია, რომ მაშინო სააკაშვილო 7 მილიარდი თუ რაღაცა შემოიტანა. ძალიან შედარებით შემოიტანე, ხო? Თუ ის არის. ახლა კი ბატონო, ბევრი ფაქტორებია. მე მესმის, იმიტომ რომ ვერაზროს ვერ გათვლი რა მოხდებოდა თქოთ უკრაინაში, იგივე უკრაინასთან მიმართებაში, იგივე საერთო ჯამში, ხო? აი ხვალდილ დღის გასულა ძალიან ძნელია. კი ბატონო, მაგრამ აი მოლოდინი თქვენ რა გაქვთ მომავალში? მოლოდინი ის მაქვს, რომ მე დაწყებული ვარ, რომ ფონი საკმაოდ, კი ბატონო, აი გეტყვი, საკმაოდ დაიძაბა უკვე ფონი, ძალიან დაიძაბა, მე ადგილობრივ ხელისუფლებასთან აი წუთი არა აქვს არაფერი და ცენტრალურ ხელისუფლებაზე ვიტყვი. ცენტრალურ ხელისუფლებას ისე მიყავს საქმე ერთი წლის მერე, უარეს და უარეს სიტუაცია გვექნება ჩვენ ქვეყანაში. ამიტომ ერთად ერთ ძალად, რომელიც ქვეყანას გამოიყვანს თქვა მდგომარეობიდან, მე ისევ ნაციონალურ მოძრაობა ემაჩნია განახლებული შემადგენლობით, ეს ის ხალხია, რომელიც ერთხელ თქვა რაღაცა შეცდომა დაუშვეს, თავის შეცდომებზე ისწავლეს ჭკუა და დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის ის ძალა, რომელიც ჩვენ ქვეყანას გამოიყვანს ამ სიტუაციაში. კი ბატონო, დიდი მადლობა თქვენთანაც ეს მექნება ბოლო კითხვა, ბატონო ზაზა. მომავალი წელი არის საარჩევნო წელი და აი ქვეყანაში ამ დროისთვის საკმაოდ ხმაურიანია. პოლიტიკურ საკითხებზე მაკეთებინებთ კომენტარს. კი ბატონო, თქვენ რა მოლოდინი გაქვთ, რო გითხრათ და უნდა დავასრულოთ გადაც. მე პირიქით ფიქრობ, რომ ყოველწლიურად უკეთესობა ჩვენს ასე ვთქვათ რეალობაში
Umravi as tkvat ise vambob tsinsula da ganvitareba svadasva mimartulebit da upikrob rom da ushot tsentraluli khelisupleba ikneba to tkvat partiuli momenti uket danakhben khals da ushot ras iketebi gaketta da pikri kamde kide as tkvat ari erti tseli da tkvat da pikrob rom kartuli otsnebis reitingi aitsevs kamde ratkvamt kho var vitsi khles reitingebi ari pirobiti kho da bevramize es damukidebuli isita zogadat chveni kveqnis istoria uakh ნებავთ უახლოსი უახლესი ისტორია საკმაოდ რთულად არ განვითარებადი და მე ვისურვებდი რომ არ გქონდეს ძალიან ეს დიდი რყევები ამ განვითარებაში და იყოს თანმიმდევრული განვითარება ჩვენი ქვეყნისა იმიტომ რომ ახლა მხოლოდ ასე ვთქვათ ჩვენ ქვეყანაზეც არ არის დამოკიდებული ვართ ასე ვთქვათ ისეთ მდგომარეობას გეოპოლიტიკურ სიტუაციაში რომ მრავალი ფაქტორი განაპირობებს ასე ვთქვათ ჩვენი ქვეყნის მდგომარეობას რეალობას მომავალს და ხო მე ვისურვებდი რომ ჩვენი შიდა სტაბილურობა იყოს ქვეყანაში ეს ხელშეუწყოს იმას რასაც მომავალი განვითარება ქვია, იმიტომ რომ რადიკალიზმი და სხვადასხვა ისეთი დაძაბულობები, რაც გამოიარა ჩვენმა ქვეყანამ წლების მანძილზე, ამან ძალიან ბევრად დაგხია ჩვენ უკან. ამიტომ ვფიქრობ, რომ ზომიერი და თანმიმდევრული პოლიტიკა არის ის, რაც ვთქვათ, რაც მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. ჩვენ დღეს NDI-ის კვლევის შედეგებს და ამ შედეგების შემდეგ ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებს ვაფასებდით. რაიონულმა სამმართველოებმა ასევე უკვე დაიწყო ასევე რაიონულ ორგანიზაციებზე განხორციელებული თავდასხმების შესახებ, თუ არ ვიცი ამას რა უნდა ვუწოდო. აქციებთან დაკავშირებით მოკვლევა ადმინისტრაციული, რაც დაადგენს გამოძიება, უნდა დაველოდოთ მის შედეგებს. მე ერთი კვირით მომავალ ხო, ორიოდე სიტყვით, ორ სიტყვას გეტყვით შეიძლება. ხო, ხვალ ასე იმის ვთქო დასასაბუთებლად რომ მერია ზრუნავს მოსახლეობაზე, ხვალ ტარდება შესანიშნავი პოეზიისა და მუსიკის საღამო ჩვენს დრამატულ თეატრში. ეს გახლავთ მურმანჯინორია, ლაშა გლონდი და ანსამბლი მესხეთი იქნება შესანიშნავი კომპოზიცია. ეს იქნება მოსახლეობისთვის იქნება უფასო, ყველას ვიწევთ, ასე ვთქვათ, ხვალინდელ ღონისძიებაზე 7 საათზე გაიმართება და მინდა რომ მოგიწიოთ ასევე თქვენც და მომზადეთ და ესწარეთ და მოსაწვევი არის სიმბოლური, ნებისმიერ ჩვენს თანაქალაქელს შეუძლია რომ მომზადდეს და ამ შესანიშნავი ღონისძიებით დატკბეს. უღრმესი მადლობა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ახალციხის კარგი ხელოვანი ახალციხის მერის მოადგილე ზაზა თამარაშვილი და ასევე ახალციხის საკრებულოს დეპუტატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან მახასკი კოშული. მე მომავალ პარასკევამდე გებშვიდობებით, გმადლობთ რომ გვიყურებთ, ნახვამდის.